Siah etershia, Gadacema radio dueti takostan ertad, mogisalmebit qolas kidev ertkhol miuxedavat imso ro pirveli saatitan amdromde tkuentan ertad viqavi da baro akhlos 1 saatis kanmelobashi uko tsingvelodeba Gadacema radio dueti takostan ertad miuxedavat imso ro tskhela zapkhulia chveni Gadacema agzeleps ase vtkvat chvens talghaze tkuentvis saqvareli adamianebis miqebas dges aseve Gadacemis farglebshi gvelodeba akhali simgheris მერა რომელთაც ფაქტურა დასრულდება ჩვენი გადაცემა. ახლა კი ყველაზე საინტერესო სტუმარი გველოდება წინ, შვენიერი ქალბატონი, რომელიც გვესტუმრა სოფლიო 11 სილამაზის კონკურსების საერთაშორისო ფესტივალების სამოდელო სააგენტო კატრინის დამფუძნებელი ეკა მგალობლიშვილი, რომელიც უკვე იმყოფება არ დაიდარდო სტუდიაში. მე ვფიქრობ უფრო გაალამაზებს ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ჩვენი დღევანდელი სტუმარი უახლოესი წუთების განმავლობაში რაღა თქმა უნდა ჩვენთან ერთად იქნება და ბევრ საინტერესო სიახლეზე ერთობლივად მოგვიწევს საუბარი გადაცემის ფარგლებში. ეკა, მოგესალმები. მე ვესალმები არ დაიდარდოს მსმენელს და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. რამდენი მსმენელი ყავს ეკა რეიტინგით? ესე იგი 11 წლის განმავლობაში პირველ ადგილზე რომ იქნები, ხო? ხომასია. დიდი მადლობა, ვწtildeობ. როგორ ახარ, როგორ განწყობაზე იმყოფები და შემდეგ ნუ თავისთავად ვისაუბროთ აი იმ სიახლეზე. ლებზე დღეს აქვე მსურს აღნიშნო არა ერთხელ აღნიშნე თხოვნების განმავლობაში რომ აი ყვარელში ხუჩი მოვდივა თქო და მეკითხებოდნენ და კი ბატონო და მეკითხებოდნენ სად როდის გამართება და რატომღაც ჩავთვალე რომ მოდი ამ ყველაფერს ეკა იტყვის თქო უფრო კარგად უფრო ლამაზად უფრო შეკრულად ესე იგი ფანები ყავს თქო ყვარელში ჩვენ ყველას ყავს ფანები ვინც მივდივართ ხუჩი ყვარელში და თან ახლა უფრო დაწვრილებით ინფორმაცია რომ მივიღე სად ვიქნებით და როგორ ვითარებაში დღეს შევარ თან ახლა რომ წავიდეთ და დავრჩეთ ხო სასტუმრო კომპლექს ყვარლის ედემში. აჰა. ჩემო კარგო, პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ძალიან კარგ ხასიათზე ვარ ორი დღე არ არის დავბრუნდი. მე ცუდ ხასიათზე არ მინახე ხარ მაგრამ ვთქვილობ. ძალიან კარგი. ორი დღე არ არის დავბრუნდით სოფიო საერთაშორისო ფესტივალი პატარა მის და მისტერ პლანეტა გამართა, საიდანაც გრან-პრი ჩამოვიტანეთ და მის პლანეტა თინეიჯერი ქართული მოდელი 13 წლის მარიამ ვარაზაშვილი გახდა სამოდელო სააგენტო კატრინის მოდელი გახლავთ და მეორე საპრიზო ადგილიც პატარა მარიამ ოდოსაშვილმა წამოვიღეთ, ხოლო ანასტასია როგორც ჩარჩანდელი გამარჯვებული პატარა მის პლანეტა მიწოული იყო გახსნად ჟიურში იჯდა ეგ სულ ყველას ათქულას უწევდა და ესე შემდეგ რომ ესეთი წარმატებით დავბრუნდით. ეხა რაც შეეხება მოკლე მონახაზს ძალიან დიდი ღონისძიებები კონკურსები გველოდება 6 სექტემბრიდან 13 სექტემბრის ჩათვლით. მაყურებელმა იცის 30 ქვეყნის მისველოდებით საქართველოში 18 წლიდან 26 წლის ჩათვლით დელეგაციის თანხლებით და პირველად მის პლანეტა 2015 გამართება საქართველოში, თუმცა ექსკლუზივსაც მოგცემთ რომ როდესაც ახლა ბულგარეთში ვიმყოფებოდით გადაწყვეტეთ რომ მის ტურიზმით საქართველოში ჩატარდეს და პატარა მის და მისტერ გალაქსი საქართველოს კარგი გადაწყვეტელება. 2015-16 წელი ძალიან დატვირთული იყო. მოკლედ საქართველოს ანებიურებ რომ მსგავსი ლამაზი სილამაზის კონკურსებით მე როგორც მივხვდი და ძალიან დიდი მადლობა ჩემგან და ყველა იმ ადამიანისგან თავისთავად ვინც პატივს ცემს მსგავს კონკურსებს და დიდი სიამოვნები თუნდაც შენს გვერდით იქნება.